ოდებაზე ასრულებს აქ სანოვრის ფუნქციებს. ლობჟანიძე თუ მოძრაობა შიგნით წავიდა, თავადვე მიიწევს წინ. და კარგი იყო ლობჟანიძე აქ. იქვე ავიტაცეთ და ლელო. ლელო. ძალიან კარგად დაუბრუნდით ღევანდელ მატჩში, რა თქმა უნდა ფრანგებიც მოდუნდნენ, ირწმუნეს უკვე რომ გაიმარჯვეს საბოლოო ჯამში, ასეც მოხდა, თუმცა ლელოს თუ გარდავსახავთ ახლა 24-27 ერთი ჯარიმა იქნება მხოლოდ და მხოლოდ სხვაობა. სამი ლელო დაუდეთ ფრანგებს. ერთი საჯარიმო. კარგი შეტევა იყო, თავლო დაახვიეს ჩვენებმა ფრანგ დამცველებს და გოგინავამ და ამიწა ბურთი.